გვაინტერესებს ჩვენ რა ხდება, ჩამოყალიბდეს უნდა ბრიუსელი, რომელი მე საუბრობს მასში. არის საქართველოს სანქციების დაცვის მხრივ შესაძლებელი ქვეყანა და თუ კი ეს არის, მაშინ რატომ აფინანსებენ დეзинფორმაციას ბრიუსელიდან პირდაპირ საერთაშორისო გამჭვირვალობის, ფექტ-ჩეკის, ისფედის და სხვა ასეთ ორგანიზაციებს პირდაპირ ბრიუსელი აფინანსებს მათ დეзинფორმაციულ კამპანიებს საქართველოს წინააღმდეგ. ასე რომ ეს უპირველეს ყოვლისა აჩვენებს არა ორმაგ სტანდარტს დამოკიდებულის მხრივ, არამედ ბიპოლარულ აშლილობას ბრიუსელში. იმ შემთხვევაში, თუ კი ეს სამი პარტია, რომელთან დაკავშირებითაც მიმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს, აიკრძალება, ამის შედეგი იქნება დერადიკალიზაცია ქართული პოლიტიკის და ეს იქნება შესაძლებლობა, რომ შეიქმნას დემოკრატიული სივრცე იმისთვის, რომ ყველა აზრი, იდეა გამოთქმული იქნას დემოკრატიული სივრცის შესაბამისი სახით და არა რადიკალური, ექსტრემისტული და ხედავთ ჩვენ მათ შორის ტერორისტული მიდრეკილებების მქონე ჯგუფებისგან.